ჭორის მოგოლეთ საბჭოს თან ერთ თანამშრომლობის, რომელიც იქნება კომედიტი აუცილებლად და შედეგი ნამდვილად დაიცახება ბათუმის, არ მარტო ბათუმის რეგიონის სწორი საფერს. მოდ ჩართულები ვარ ძირითადად ქალაქში მიმდინარე პროექტებში. აქ ასევე ხშირად ვინტერესდებით ამ თემატიკის ძირითადად ბათუმში თუ რამდენად არის გამწვანების პრობლემა და დღეს საბოლოო ჯამში მივდივარ ჩვენ იმ დასკვნამდე, რომ ამ მხრივ არის ძალიან სავალალო შედეგი ბათუმში. უფრო მეტის არც ერთ საერთაშორისო სტანდარტს არ აკმაყოფილებს დღეს ბათუმში. მიზანი იყო ახალგაზრდებში უფრო მეტი ალტერნატივის შექმნა, რადგან დღეს ძალიან დიდია იმის მოჩვენებელი და დიდი მეტყვიტავებით რომ სახელმწიფო ტექნიკას წავ რეაგირება ამ ფაქტზე. კარგად ვიცი რაღაცა შეიძლება ის ის ვიცი რომ ბევრი მათგანი რომლებიც უყავს კადრში ლაპარაკობენ იმას რაღაც კონკრეტულ ნაბიჯებს გაზნას გეგმავენ, ჩემო მხოლოდ კადრში დარნაირი შედეგი არ მოაქვს. ჩვენ მაქსიმალურს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენ ნაბიჯმა გამოიღოს შესაბამისი ადეკვატური შედეგი.